ფიტნეს სფეროში გულსიძარღვთა ვარჯიშს კარდიოს უწოდებენ. ერთ-ერთი ყველაზე სასარგებლო და ეფექტური გზა არის კალორიების დასაწვავად და წონის დასაკლებად, თუმცა ყველა სახის კარდიო არ არის ერთნაირად ეფექტური. ამრიგად კვლევებით დამტკიცებულია, რომ ცურვის დროს იწვის ბევრად მეტი კალორია, ვიდრე შეიძლება დავწვათ სირბილის ან თუნდაც ველოსიპედის ვარჯიშის დროს. ეს ფაქტი გამოწვეულია იმით, რომ ცურვისას პრაქტიკულად ყველა კუნთი მუშაობს და კარდიოსთან ერთად მიმდინარეობს ძალოვანი ვარჯიშიც, რადგან წყალი ბევრად უფრო მკვრივია და მძიმე ვიდრე ჰაერი. ამავდროულად ცურვის დროს მუდმივი ბრძოლა გვიწევს წყალთან, რომ არ ჩავიძიროთ. შედეგად ჩვენ ვწვავთ ბევრ კალორიას, ვავარჯიშებთ ყველა კუნთს, ვართ მუდმივად ფორმაში და კარგ განწყობაზე. გასათვალისწინებელია, რომ წყალი აუზზე, სადაც ვცურავთ, მუდმივად სუფთა უნდა იყოს, რომ ჩვენს ორგანიზმს არ მივაყენოთ ზიანი. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი ვაკის საცურაო აუზი, ოლიმპიური სტანდარტის აუზი, რომელიც გვთავაზობს კომპლექსურ მომსახურეობას, სადაც ყველა პირობაა იმისთვის, რომ უსაფრთხოდ ვიცუროთ და მუდმივად ვიზრუნოთ ჩვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეზე. აი ასეთი შემოთავაზება აქვს ერთ-ერთ გამორჩეულ საცურაო აუზს.